სამი სიმართლე გამოჯამთელებაზე. საღამომშვიდობის მეგობრებო, მინდა სამი რეალობა გამოჯამთელებაზე გითხრათ. პირველი რაც არის მოკლედ სწრაფი გამოჯამთელება მეგობრებო, სამწუხაროდ არ ხდება. ხანდახან რეალობის წინაშე, როდესაც დგება დამოკიდებული ადამიანი, თითქოს აი შუაგზაში ნებდება. რამდენ ხანში ვიქნები კარგად? ყველას მოლოდინი აქვს, რომ აი 2 კვირა, 20 დღე და იდეალურად იქნება კარგად. სამწუხაროდ ეგრე არ არის მეგობრებო, მაგრამ დადგება ის დრო, რომ აუცილებლად იგრძნო კარგად თავს. რას ვეძებთ ხო ყველა, რას ველოდებით? სიმშვიდეს, ძილი მოგვიწესრიგდეს, შფოთი არ გქონდეს, შიშები არ გქონდეს, აღზნება, გაღიზიანებული არ ვიყოთ. მაგრამ ამისთვის დროა მეგობრებო საჭირო, ამისთვის მუშაობაა საჭირო. დაახლოებით სიმშვიდე რო შემოგივიდეს, ბიოლოგიურად კარგად რო იგრძნოთ თავი, რო დაალაგდეს, კუჭნაწლავის მოქმედება, ერექცია, კვება, მოკლედ ფსიქიკა, ძილი რო დაგილაგდეთ, დაახლოებით ალბათ 6 თვემდე დრო ჭირდება მეგობრებო. მეორე სიმართლე რაც არის გამოჯამთელებაზე, ეს არის მეგობრებო, რომ მხოლოდ ნარკოტიკის, სასმელის, თამაშის დანებება არ არის გამოჯამთელება. გამოჯამთელება არის ეს შედეგს, რა თქმა უნდა, რაც არის ნარკოტიკი, თამაში, წვეთ, მაგრამ ვიწყებ ცხოვრების შეცვლას, ხო? თუ მე ისევ იმ ცხოვრებით ვცხოვრობ, როგორც ცხოვრობდი მოხმარებაში, არაფერი არ იცვლება, ხო? შესაბამისად, ისევ მექნება ნეგატიური ემოციები, ისევ მექნება ბრაზი, ისევ მექნება წყენა, ისევ მექნება შიში. გამოჯამთელება არის მეგობრებო მუდმივი ცვლილება, განვითარება. ახალი ცხოვრება უნდა დავიწყო, მოკლედ, ხო? ეს იქნება საკუთარი თავის მოვლა, კვების შეცვლა, ძილის მოწესრიგება, ვარჯიში, განვითარება, თუნდაც სამსახურის შეცვლა, შეიძლება სამსახურშიც იყოს, ხო, რაღაცა მიზეზები, რომ ვერ ვითარდები, წინ ვერ მივდივარ. ხშირია ხო შემთხვევები, მაგალითად ადამიანი რაღაც კომფორტის ზონაშია ერთ სამსახურში, კონკრეტული ხელფასი აქვს და ვერც ვითარდება, ანუ ვერც წინ მიდის, არც უკან მოდის, არც მოწონს რეალურად ეს სამსახური და რაღაც მხოლოდ ხელფასის გამო არის, მაგრამ აგინებს იმ სამსახურს და იტანჯება პლუს ერთი სული აქვს, როდის მივა იმ სამსახურში, როდის წამოვა. ამიტომ მეგობრებო, განვითარება რა არის, ხო? ანუ პირველ რიგში საკუთარ თავზე ზრუნვა, საკუთარ ემოციებზე ზრუნვა და განვითარება. ეს იქნება რაღაც სწავლა, ეს იქნება ვარჯიში, ეს იქნება სამსახურში განვითარება. მოკლედ, მხოლოდ ნარკოტიკების შეცვლა არ არის გამოჯამთელება. და მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი მეგობრებო, სოციუმი. სადაც ატარებდით 24 საათს სოციუმში, სადატარებს ხო ძირითადად მომხმარებელი ადამიანი. ნარკომანუ მოხმარების ეგრეთ წოდებულა მეგობრებთან, ან პადელნიკებთან, ან დრაგდილერთან და ეს არის ხო შენი სოციუმი, ანუ აქ ტრიალებ მთელი დღე და საღამო სახლში მიდიხარ უბრალოდ დასაძინებლად. და თუ გადააგდე ეგრეთ წოდებული წამალიან თამაში და იმ სოციუმში ზიხარ ისევ სადაც 24 საათი ეს თემები განიხილება, შესაბამისად ვერც განვითარდები და 99% ალბათ მაგის რისკი რომ ჩავარდე. ამიტომ ეგ არის მეგობრებო მოკლედ გამოჯამთელების რეალობა, რომ სწრაფად არაფერი არ მოხდება, მხოლოდ ნარკოტიკებზე თავის დანებება საკმარისი არ არის, საჭიროა განვითარება და წინსვლა და მნიშვნელოვანია სოციუმის შეცვლა და იმ ტრიგერები, სადაც შენთვის ყველაზე დიდი რისკია, მოკლედ იმ სოციუმისგან თავის არიდება. დიდი მადლობა, მე ყველას გისურვებთ შვიდ ღამეს.